მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. Ადგილს ვერ პოულობთ, გული რაღაცას გიგრძნობთ. Რა არის ის რაღაც, როგორ ხედავს ამას ტარო? Ну, მოდით ნახოთ, რა არის ის რაღაც, რასაც გრძნობთ, ის მოახლოებასაც გრძნობთ. Odit vkitkhot je tkveni sulieri mdgomareoba ekhla. Tkveni sulieri mdgomareoba ekhla, rogor khedas oshozen taro. Darchit videos polomde miquret misminat sheilba tkventvis iqos es informatsia. Da vnakhot aba ras elodebit, ra moichkaris tkvenken tkvens tskhovrebashi, ra moichkaris. Ra moichkaris tkvenken. Ცხოვრებაში რაც გარდაუვალია მოხდება აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენის კურსი გაქვთ არჩეული, თქვენ ამ გზაზე გახართ. Ნახოთ, რა უნდა შეცვალოთ აბა. Ნამდვილად ეს თქვენი გზა არის თუ არა და ასე შემდეგ. Ესე იგი, ადგილს ვერ პოულობთ, გული რაღაცას გიგრძნობთ. Რა არის ეს რაღაც? Როგორ ხედავს აბა? Როგორ ხედავს? Am nahot. Raris es ragats. Actueni pirovne pa chans. Actueni pirovne pa chans. Zedmit zemnit moces regebuli, zedmit zemnit moraluri. Da, mititrokori. Ait es regis mohoare. Rasa tkven argauke te psuasho. Imas arpatiot. Sweps. Hoctuebit rasa tsvambog. Თქვენ ადამიანებს ექცევით ისე, როგორც გინდათ რომ თქვენ მოგექცეთ. Ეს ძალიან კარგია, ასე უნდა ვიყოთ ყველა. Იმიტომ რომ სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. Რასაც თქვენ ჩვენ ვიტყვით, რასაც ჩვენ მოვიმოქმედებთ, როგორც ჩვენ მოვექცევით. Როგორც ჩვენ მოვექცევით სხვას, ისე მოგექცევიან ჩვენც, ხო? Როგორ განწყობაზე დაც ვიქნებით, ისეთი განწყობის სიტუაციები მოდის ჩვენკენაც, ხო? Რაღაც აი ესეთი სარკისებური პრინციპით მუშაობს სამყარო ჩვენთან მიმართებაში. თქვენ ჩანხართ აი ესეთი პიროვნება. Იცით რა არის, აი თქვენი უფლებები ძალიან შეზღუდულია, იცით, ბევრ რამეს უზღუდავთ საკუთარ თავს. Ძალიან ბევრ რამეს. Da, ისეთ რა, ეს არ გადაჭარბებული. Ძალიან ანგარიშს უწევთ ადამიანებს, ის რა სიტყვის, ეს რა სიტყვის, ხო? Ამ დროს ყველას თავისი თავი გაჭირვებია, დღეს ისეთი ცხოვრება. Თავშოთ ილაპარაკებენ, ილაპარაკებენ, მეავიწყდებათ, გაჩერდებიან და თავიანთ გზას განაგრძობენ. Ასე რომ, ჩემო კარგებო, მოიჩაგრავთ ასე თავს. Რა თქმა უნდა, საკუთარად თავსაც უნდა შეეკითხოთ, რომ აი ეს თქვენი სურვილები სადამდე მიგიყვანთ, ხო ესია? Veni survili sadamde migiqvant. Aba vnakhot. Shegitkhots asetia. Tkveni survili taushvat ai tavs rom upleba miset. Ai es tkveni survili sadamde migiqvant. Aba vnakhot. Amovida arkani 5. Es ari araferi da amovedros qvelaferi. Თქვენზეა დამოკიდებული, გესმით? თქვენზეა დამოკიდებული, როგორც ხშირად ვამბობ ხოლმე, ჩვენი ცხოვრება ჩვენზეა დამოკიდებული, როგორც წარმართავთ. Ერთმა ქალბატონმა ასე მითხრა, რომ არაფერიც არ არის ჩვენზე დამოკიდებულიო. Მაინც დაწერილია ბედიო და ასე შემდეგ, ყველაფერი ხდება ისე, როგორც ხდება. Მინდა გითხრათ აქვე, რომ თუ ჩვენ არ შევცვლით რაღაცებს, ხო, მოხდება ის, რაც მოხდება, გესმით? Იმიტომ რომ თქვენი მგზაზე, თქვენი მგზით მოძრაობთ და აი იმ გზაზე რაც არის დაწერილი, ის მოხდება. აი სცენარი. Თუ თქვენ გადაუხვევთ, ანუ როგორ არის იცით, თუ თქვენ გზნობთ ამას ინტუიციურად, რომ ეს უნდა მოხდეს, ხო? თქვენ უნდა შეცვალოთ სცენარი, გესმით? რაღაცნაირად. ყველანაირად უნდა ეცადოთ. თუ გინდათ როლი ითამაშეთ, თუ გინდათ იმსახიობეთ, მაგრამ ეს თქვენ შეგიძლიათ, რომ მოატყუოთ გესმით, ბედი მოატყუოთ და აიცდინოთ თავიდან აი ეს, რაც უნდა მოხდეს. შეიცვალეთ კურსი,
და სხვა მიმართულებით წადი. Ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ეს არის სამყაროს საიდუმლო, როგორ ავიცილოთ თავიდან აი ესეთი, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ბედი, რომელიც სულაც არ არის დაწერილი. Ჩვენ სამყარო გვთავაზობს სხვადასხვა ვარიანტებს. Am variantele ძალიან კარგად aș cum o alipebul Vadim Zelands, memisit arot smaps, Vadim Zelands, da, și ești la Google, da, ai ghid hot videos cu emot, link sa ceagi tept, da, mous minet. Pe vreme si savlit. I savlit, i se trame, ps razedat, acam de arcondat, armodgena. Ese act chance tkveni nahet, și ești la subtapurs lidandai tot horeba. Rad să ușurat arsulis nabijebit cu energia cum a copilat, ce gîțeș ce tăvăt absolut urat ai eserogut vinilis pirpita ai se gada atrialot ai angzit tăchvitet gismit tu es gîțeș ar măgăt o nebat ce gîțeș eset ce tăvăt imit omram uam ravi variant iarse bob schovrebaji uam ravi scenari iarse bob schovrebaji da gîrșe utrom am scenareps Bolom de armiuet, tut cu atrami armoc, sunt șețualet cursi, da, este gaukevit sua curs. Tu isi armoc, sunt șețualet, da, se șemdec. Agretui is avlet bediceris mod uebat, razedat, cotahnist ingitharit, itamașet ragat roli, roli. Sakutar tavs utharit rom mers, șemitlia, miamas, gavaketep. Es procesul ce-mi scorba și hteba. Ehla, mevarți armat ebuli, mevar la masi, mevar mimzitveli, ce-mi gen modis pinasuri, etil treoba, ce-mi gen modis bedinireba, ce-mi se pare bol să vuc varva, ce-mi se pare bol ce-mi iert gulia, gesmit, me paralelurat. Am video, vis paralelurat, ca să aulit hrigeps. Rogor șeit leba gahtet, popularul, rogor șeit leba gahtet, Sahvareli Adamiani, tkveni ჩაფიქრებული პიროვნებისთვის და როგორ შეიძლება გახდეთ ზოგადად წარმატებული ადამიანი. Ესე იგი, ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ რომ სუფთაფურცლიდან თქვენი სურვილისამებ განაგრძოთ გზა. Იმოქმედეთ წინ. Ჩათვალეთ რომ დღევანდელი დღიდან იწყება ათვლა თქვენი ახალი ცხოვრების, ახალი ბედნიერების, ჩათვალეთ რომ დღეს დაიბადეთ და უშვათ, აი ყოველი ახალი დღიდან, აი ისეთი განწყობით უნდა იყოთ, რომ ყოველი ახალი დღე არის რაღაც ახალის დაწყება, ახალი ბედნიერების დაწყება თქვენ ცხოვრებაში. Მოდით ნახოთ ახლა, რას მოგიტანთ თქვენ ახალი დაწყებული, აი ეს გზა, ახალი ეს თქვენზე დამოკიდებული, კიდე გეუნებით, ეს არის თქვენზე დამოკიდებული, არაფერია, გესმით? Არაფერს არ გთავაზობთ და ამავე დროს გთავაზობთ ყველაფერს. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ სცენარსაც დადგავთ, ისეთი ცხოვრება გექნებათ. Ჩანს თქვენი ემოციები, ჩანს თქვენი იზოლაცია, რაღაც იზოლირებულად გინდათ რომ იყოთ, ეხლა აი ესე ხედავს და რომ სულ ტყუილად. Ცრემლები მხოლოდ რა არის, იცით, განმუხტვა, განტვირთვა ორგანიზმის განწმენდა და ნეგატივისგან განწმენდა. კი ბატონო, თუ გნებავთ იტირეთ, თუ გნებავთ გაუშვით, ასეთნაირად თუ სხვანაირად ვერ უშვებთ, გაუშვით ეს და გაუშვით წარსულში, ხო? Და აღარ გაიხედოთ თქვენ წარსულისკენ. Შემდეგ რა ხდება? Აი ნახეთ. Მე არ ვიცი ხო ამ საუბრის მერე რა ხდება, მაგრამ ცეცხლის რაინდი თქვენი მიზანდასახულობა ჩანს. Შეიძლება ჩვენი საუბრის მერე რადიკალურად შეიცვალოთ. Შეიძლება კი არა შეიცვლებით კიდევაც, იმიტომ რომ ამაში დაგეხმარება დარწმუნებული ვარ ვადიმ ზელანდის ის ლექციები, რომელსაც შემოგთავაზებთ ვიდეოს ქვემოთ. Ესე იგი, მიზანდასახულობა ჩანს ძალიან ისეთი პირდაპირი, ძალიან შეუვალი, აი გვერდით რომ აიყურებით ისეთი. Ინტენსიურად მოქმედებთ. Ნახოთ აბა საიტი მოქმედებთ. Nahot sait mokmedet, tkveni intensiuroba, sait midis. Tkveni intensiuroba. Dadga dro, roca, unda gasuptavdes, tkveni sivrce,
სადაც იმყოფები თქვენი ბიოველი ნეგატიური ენერგიებისაგან, ის ნეგატიური ენერგეტიკული ბლოკებისაგან, რომელიც თქვენ თვითონ გაქვთ შექმნილი ეს ბლოკები, თქვენი ემოციები, თქვენი აზროვნები, თქვენი არასწორი მიდგომით გესმით ცხოვრების მიმართ. ცხოვრების მიმართ სანთელი უხდება ტაროს და ავანთებ. Ese iki, ho, unda gasuptavdes tkveni sirdze, soret ai es tsremlebi dagekhmareba tamashi. Tsremlebi saqiro rom arigos bunebashi arts ikneboda, ho esia tsremlebit suptavdeba adamianis organizmi, tundats fizikur doneze, tundats sulier doneze da mentalur doneze, eterul doneze, bioveli. Განსაცდელებში, ცრემლით, ფიქრით, სუბთავდება ჩვენი სივრცე, ჩვენი ატმოსფერო, ჩვენი ენერგოინფორმაციული ველი. Შემდეგ ვნახოთ ახლა ამ გასუბთავებულ ფონზე რა ხდება, რა მოიჩქარის თქვენკენ. Ანუ ადგილს ვერ პოულობთ, ხო, გული რაღაცას გიგრძნობთ და რა არის ეს რაღაც? Რა არის ეს რაღაც? Მოდით ნახოთ, ასე შევთანხმდეთ. Გული რაღაცას გიგრძნობთ, გთხოვთ რომ თქვენი ფიქრები მომართოთ პოზიტიურად, გესმით? Ეს გულის გრძნობა, რომ ვიტყვით ხოლმე გული რაღაცას მიგრძნობს, ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე რა დროს, იცით, როცა რაღაცა ცუცველოდებით, გესმით? Უფრო უმეტეს შემთხვევაში ამ დროს ვამბობთ ხოლმე. Მოდით ახლა მოატყუეთ თქვენი ბედი, მოატყუეთ ბედის წერა თუ რაღაცა ის წინადგრძნობა და გაითამაშეთ როლი დადექით სარკესთან და თქვით: ჩემკენ მოდის კარგი ამბავი, ჩემგან მოდის ბედნიერი ამბავი. Მე მალე გავიგებ ბედნიერებას, მალე გავიგებ ძალიან მაგარ ამბავს, ძალიან კარგ ამბავს გავიგებ. გესმით? აი ესეთ როგორ გითხრათ, აი ესეთ ტალღაზე დადექით, გესმით? აი ესეთ ემოციურ ტალღაზე დადექით, აი ამ თქვენი აფირმაციებით, თქვენი განწყობით. Და ნახეთ ყველაფერი როგორ შეიცვლება. Თქვენი აი ეს განწყობა ადგილს რო ვერ პოულობთ და გულიც კიდე რაღაცას რომ გიგრძნობთ გაურკვეველს, თქვენთვის უკვე პროგრამა, თქვენ უკვე მოახდინეთ პროგრამის ჩადება, რომ თქვენკენ მოდის კარგი ამბავი, თქვენკენ მოდის პოზიტიური ამბავი, გესმით? Და აი ეს პროგრამა გადაფარავს აი იმ ნეგატივს, რაც თქვენ ადგილს ვერ, რის გამოს თქვენ ადგილს ვერ პოულობთ, გესმით? Და რო ამბობთ, რომ აი რაღაცა მოდის, რაღაცას ვფუძნობ და ასე შემდეგ. დაიპროგრამეთ თქვენი თავი. Ასეთი დაპროგრამება რეალურად მუშაობს და თქვენ დარწმუნდებით. Თუნდაც დღეს, თუნდაც ეხლავე ჩაატარეთ ეს ექსპერიმენტი და იცით როგორ კიდე სხვას არ უთხრათ. Მოდით, ეს იყოს თქვენი საიდუმლო, ხო? Რასაც აკეთებთ თქვენ, აი ეს ყოველდღიურობაში დანერგეთ, აი ეს პრინციპი, რომ თქვენ ამას აკეთებთ და არ გაუმხილოთ სხვას. ეს იყოს თქვენი სამოქმედო გეგმა, თქვენი ცხოვრებისეული გეგმა. შეგიძლიათ ყოველ დღე გააკეთოთ ეს. Თქვათ, სადმე საქმეზე ხარ, წასასვლელი ან სასამართლო პროცესია, ან ვიღაცას უნდა შეხვდეთ მაგალითად და გინდათ რომ აი ეს საუბარი წარიმართოს ისე როგორც თქვენ გინდათ, ხო? აი ესე დააპროგრამეთ თქვენი თავი, თქვენ თავს უთხარით რომ პიროვნება, ვისთანაც მე მექნება შეხვედრა და ეცადეთ რომ ეს იყოს ლაკონური, იყოს მოკლე ჩანაფიქრი და იყოს აი ძალიან ისეთი მეტყველი, გესმით? აი სათქმელს ამბობდეს. პიროვნება ჩემს მიმართ იყოს კარგად განწყობილი, პიროვნება იყოს ჩემს მიმართ კეთილად განწყობილი, პიროვნება პატივისცემით იყოს ჩემს მიმართ განწყობილი, პიროვნებას ვუყვარდე, გესმით? პიროვნებას ვუყვარდე. აი ესე პიროვნებისთვის, ჩაფიქრებული პიროვნებისთვის ჩემი სიტყვა იყოს კანონი, ჩემი სიტყვა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. აი რასაც თქვენ ისურვებთ, ხო? რასაც თქვენ ისურვებთ. Сам ღმერთმა ერთი სიტყვით შექმნა სამყარო. Ერთი სიტყვით, რომ გაჩნდეს დედამიწა, გაჩნდეს ადამიანები, ცხოველები, ფრინველები, ასე შემდეგ. Ჩვენ ღმერთმა შექმნა თავის მსგავსად. Და რატომ უნდა შევთხოვოთ ჩვენ ღმერთს, როცა ჩვენ თვითონ ვართ თავის უფალი? Თავის უფალი, როცა ჩვენ რაღაცას ვნატრობთ, ის ესმის ღმერთსაც, ის ესმის სამყაროსაც.
ასე რომ გააკეთეთ ეს ყველაფერი. Და მე ესე იგი დღევანდელ აი ამ საუბარში გასწავლეთ რამდენიმე მეთოდი, ანუ გასაღები, თუ როგორ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, როგორ გადაერთოთ ერთი მუსაწყენი გზიდან მეორე გზაზე, რომ უნდა შეძლოთ თქვენი ბედისწერის მოტყუება, შეცდომაში შეყვანა და თუნდაც როლის გათამაშებით, ხო გესმით? აი ესეთი რაღაცები. Ვნახოთ რა მოიჩქარის თქვენკენ. აი ასეთი პრინციპით თქვენ თუ გააგრძელებთ ცხოვრებას, როგორ გაგრძელდება თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, ნახეთ. თქვენ სამყაროსთან ერთად ითანამშრომლებთ. Ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ჩემო გარკვეულო, ეს არის საიდუმლო სამყაროსი და ყველამ არ იცის. Ძალიან სამწუხარო არ არის, ყველამე არ იცის და სულ რაღაც რამდენიმე წელია რაც ეს აღმოაჩინეს. Ანუ როგორც განეწყობით სამყაროს მიმართ, ესე იგი მოვლენების მოზიდვა, მოვლენების განზიდვა, ჩვენი ბედისწერის შეცვლა და ასე შემდეგ. ნახეთ რა მოიჩქარეს თქვენკენ. შეხედეთ რა მოიჩქარეს თქვენკენ. ესე იგი ამ პრინციპების, აი ამ რჩევების გათვალისწინებით თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება და ისე შეიცვლება, როგორც თქვენ გნებავთ. წარმოიდგინეთ, აი ჩვენი საუბრის დასაწყისში იყავით ასეთი, ხო? იყავით ასეთი ცრემლებში, დეპრესიული. მაგრამ ამ რჩევების გათვალისწინების შემდეგ მოხდება რადიკალური ცვლილებები. რადიკალური ცვლილებები და შეიცვლება ყველაფერი ასე. აი ეს არის თქვენი მომავლის არკანი. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაიზიარებთ იმ რჩევებს და თუ გადახედავთ ვიდეოს ქვემოთ ვადიმ ზელანდის აი ამ შესანიშნავ ინფორმაციას, რომელიც იმედია, რომ თანდათანობით კაცობრიობას მოედება, გავრცელდება და ადამიანები ისწავლიან ნორმალურად ცხოვრებას დედამიწის ზურგზე, გამოფხიზლდებიან და გააცნობიერებენ თუ სად ვცხოვრობთ და როგორ ვცხოვრობთ. იცით, რამდენ შეცდომებს აღმოაჩენთ თქვენ ცხოვრებაში? ძალიან ბევრ შეცდომებს. კარგით შემოკარგებოთ, 15 წუთში გვეწყება პირდაპირი ჩართვა. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გაიშალა ტაროს კარტი, ორაკული უბრალოდ, ოშოძენ ტარო. ასეთ თემაზე ადგილს ვერ პოულობთ, გული რაღაცას გიგრძნობთ, რა არის ის რაღაც, როგორ ხედავს ამას ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი მადლიერების გამოხატულება შესანიშნავი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება ტაროს გაშლის, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მომავალ შეხვედრამდე. Thank you.